მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენს პროექტ Zoomer-ის ვიდეო მიმოხილვები და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის LG Optimus P700 Android სისტემაზე მომუშავე smartphone-ი. და დღესვისაუბრებთ სწორედ ამ ტელეფონზე. მე იმისათვის რომ კარგად დავინახოთ თუ რა ხდება ტელეფონის ეკრანზე, ეკრანის სამცხე ფირს ავაძრობ. ტელეფონი გამოიყურება შემდეგნაირად. აქვს საკმაოდ საინტერესო დიზაინი, ქვედა მხარე არის მომრგვალებული, ხოლო ზედა მხარე არის კუთხოვანი. ამჯერად ეს ტელეფონი არის ჩვენთან თეთრ ფერში. და ტელეფონის გამოიყურება შემდეგნაირად. აღნიშნული მოდელი გამოვიდა 2012 წლის მაისში. მისი წონა შედგენს 122 გრამს, არის საკმაოდ მსუბუქი ტელეფონი, ასე ვთქვათ. ეკრანის გაფართოება არის 488 პიქსელზე, ხოლო ზომა არის დიაგონალში 4.3 დიუმი, ანუ დაახლოებით იგივე ზომა არის პიქსელებითაც და ზომითაც, რაც მაგალითად Samsung Galaxy S2. ასევე ეკრანი დაცული არის Gorilla Glass-ით, ანუ ეს არის უკაწრავი ეკრანი. აღნიშნული ტელეფონის მეხსიერება შედგება 4 GB, ოპერატიული მეხსიერება არის 512 MB. შეგიძლიათ გაზარდოთ მეხსიერება 500 microSD ტიპის ბარათის დახმარებით 32 GB-მდე. აღნიშნული მოდელი არის საფრთხილი NFS სისტემით, ასევე აქვს Wi-Fi Direct, Wi-Fi hotspot-ი. აქვს 5 MP-იანი კამერა განათებით. აღნიშნული მოდელი მუშაობს ასევე Android-ის 4.0 ვერსიაზე, ანუ ეს არის Ice Cream Sandwich-ი. შეგვიძლია გადავხედოთ. ეს არის 4.03 ვერსია, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ Ice Cream Sandwich-ის პრივილეგიების გარდა თქვენ თავისუფლად შეძლებთ ამ ტელეფონის ქართული ფონტის დაკითხვასაც. რაც შეეხება პროცესორს, აღჭურვილი არის 1 GHz-იანი პროცესორით, ხოლო GPU, ანუ ვიდეო წამკითხველი არის Adreno 200. ატელეფონს გაჩნია HTML ბრაუზერი, რომელსაც ასევე შეუძლია წაიკითხოს Adobe Flash-ი. რაც შეეხება ბატარეას, 1700 mAh-იანი ბატარეა არის, სადაც საკმაოდ კარგ მაჩვენებლად შეიძლება ჩაითვალოს. შემდეგნაირად გამოიყურება ტელეფონის მენიუ, თუმცა ჩვენსანა მენიუზე გადავალ, თავისუფლად ნახოთ როგორ გამოიყურება ტელეფონის დიზაინი ყველა მხრიდან. წინა მხარე არის დამშვენებული LG-ის ლოგოტიპით, ერთი ფიზიკური კლავიშით, ასევე არის ორი სენსორული ღილაკი, უკან დაბრუნება და მენიუს ღილაკი. აქ არის სპიკერი, მეორე კამერა ვიდეო ზარბისთვის. მარცხენა მხარეს არის ხმის სამწევი ჩამწევი ღილაკი. 3.5 მმ-იანი ჯეკი გამაგებულია ზედა მხარეს, ასევე ჩამთავ გამოთავი ღილაკი. მარჯვენა მხარე თავისუფალი არის, ქვედა მხარეს არის micro USB პორტი, ხოლო უკან არის 5 MP-იანი კამერა, ეს LG-ის ლოგოტიპი, სპიკერი და LED განათება. შემდეგნაირად გამოყურებს კი მისი მთავარი გვერდები. თუ დიდხანს დავაწყებით, ესეთი მენიუ გამოდის, საიდან შეგვიძლია დავუმატოთ აპლიკაცია, გადმოწერი აპლიკაცია, ვიჯეტი, ან შევცვალოთ wallpaper-ი, მაგალითად შევცვალოთ wallpaper-ი, დავაყენოთ უფრო შედარებით მუქი wallpaper-ი თუ იპოვეთ რა თქმა უნდა მას, აი მაგალითად ეს. თავადაც ხედავთ, რომ საკმაოდ კარგი ფერები აქვს ამ ტელეფონს. კარგი კონტრასტი აქვს და ხედვის კუთხესაც შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ნორმალური ხედვის კუთხე აქვს. შევიდეთ კამერაში. კამერა გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ ხელის დაჭერით ხდება ფოკუსის მოხდენა, ასევე როდესაც ხელს არ დავაჭერთ, ავტომატურად ახდენს ფოკუსირებას. შეგვიძლია აქეთან დავახლოთ, დავაშოროთ, შეცვალოთ, ანუ ესე ვთქვათ, განათება ფოტოსი, გადავიყვანოთ სხვადასხვა რეჟიმებში, პანორამულ რეჟიმში და ასე შემდეგ. და ასევე აქ არის უამრავი პარამეტრი, ჩავართვათ გამორთვით ფლეში, ფოკუსის პარამეტრი, ანუ შეგვიძლია გადავიღოთ მაკროფოტოები, შევცვალოთ სურათის ზომა, ISO მგრძნობელობა, სითეთრის ბალანსი და ასე შემდეგ. და აქედან ხდება ვიდეოზე გადასვლა, იღებს VGA გაფართოების ვიდეოებს. უნდა აღნიშნოთ, რომ ამ ტელეფონს აქვს საკმაოდ კარგი ფასი. კალერია გამოიყურება შემდეგნაირად, აქ სამწუხაროდ არ არის არცერთი ფოტო ან ვიდეო მასალა, ჩვენ რომ დავატვალიეროთ იმისთვის. რაც შეეხება აპლიკაციების მენიუს, გამოიყურება შემდეგნაირად. შემდეგი ტიპის იკონები აქვს, აქვე არის ისევით ყველა აპლიკაცია, გადმოწერილი აპლიკაციები, ვიჯეტები და აქ არის პარამეტრები, მაგალითად პარამეტრებს დავწერით, შეგვიძლია მაგალითად გადავადგილოთ აპლიკაციები და ასე შემდეგ.
შემდეგნაირად გამოიყურება აღნიშნული მოდელის პარამეტრების მენიუ. აქ არის ესეთი Android-ის სამხასიათებელი სტანდარტული მენიუ. ჩვენ დაუკავშირდეთ მოკაბელო ქსელს. და ნახოთ თუ როგორ მუშაობს მისი ბრაუზერი, როგორ თვითონს ვიდეოებს და ასე შემდეგ. მე შევიყვანე მოკაბელო ქსელის პაროლი და ტელეფონი უკვე დაუკავშირდა მოკაბელო ქსელს. თუ მაგალითად დიდხანს დავწობით აი ამ კლაქს, გამოდის ესეთი მენიუ, სადაც არის გარშვებული აპლიკაციები, ანუ ჩვენ შევედით გალერეაში, კამერაში, პარამეტრებში, შეგვიძლია დაუბრუნდეთ რომელიმე ჩვენთვის ასურვ აპლიკაციას, ანუ უბრალოდ ესე გვერდზე გაწევით, შეგვიძლია გავაკროთ იგი სიიდან. ნახოთ როგორ გამოიყურება მუსიკალური დამკვრელი. ამჯერად ფაილები არ არის აქ, ესე იგი მუსიკა შეგიძლიათ მოძებნოთ სიმღერის მიხედვით, ალბომის მიხედვით, შემსრულებლის მიხედვით, შექმნათ პლეილისტები, ან თქვათ კონკრეტულ საქანელებიდან მოიძიოთ თქვენთვის ასრულებული სიმღერები. ეგრეთში შევიდეთ YouTube-ის აპლიკაციაში. ჩვენ აუცილებლად გადავიყვანოთ ტელეფონი მაღალი გაფართოების რეჟიმში, რათა მაღალი ხარისხით ვნახოთ ვიდეო. და ჩავწერთ რომელიმე HD გაფართოების ვიდეო. კლავიატურასაც შეხებ გამოიყურება შემდეგნაირად ვერტიკალურ რეჟიმში, ხოლო ზოგად მოატრიალებთ ტელეფონს. კლავიატურა გადადის ჰორიზონტალურ რეჟიმში. საკმაოდ დიდი ასოები არის იმისთვის, რომ უშეცდომო დაკვირდებით ტექსტი. ну, რა თქმა უნდა, ეს ტელეფონი ვერ გაუშვებს full HD ტიპის ვიდეოს, მაგრამ ჩავწერთ მაინც. მეოდნევ წინ გადავახო ვიდეოს. ვიდეო საკმაოდ კარგი ხარისხით უკრავს. საკმაოდ კარგი ფერები, კონტრასტიც არ არის, რა თქმა უნდა, არ არის საუკეთესო, მაგრამ საკმაოდ ნორმალური არის. თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ აღნიშნულ ტელეფონში ჩაწეროთ თქვენთვის აყვარელი ფილმები, კლიპები, ან თქვათ უბრალოდ ფოტოებს YouTube-ის დახმარებით უყუროთ თქვენთვის ასრულებულ ვიდეოებს. ახლა კი შევიდეთ ბრაუზერში. ასევე შეგახსენებთ, რომ Android-ის სისტემის ტელეფონზე შეგიძლიათ გადმოიწეროთ უამრავი ბრაუზერი, მათ შორის Firefox-ი, Chrome-ი, Opera, ან მაგალითად Dolphin ბრაუზერი, რომელიც საკმაოდ პოპულარული არის. მაგალითად თუ არ მოგწონთ სტოკი ბრაუზერი, რაც მოყვება მას. თავად ხედავთ, რომ რა თქმა უნდა ამ ტელეფონს არ აქვს საუკეთესო სიჩქარე საიტის ჩასატვირთად, მაგრამ სასწრაფოდ დამოკმაყოფილებელი არის, ვინაიდან ჩვენი საიტი მოგეხსენებათ, რომ დატვირთული არის გრაფიკული გამოსახულებებით. ჰორიზონტალურ და ვერტიკალურ რეჟიმშიც ყველაზე პატარა ტექსტიც კი შესანიშნავად იკითხება და აქ რა თქმა უნდა მუშაობს მულტიტაჩი, შეგიძლიათ გააბიტოთ და აპატაროთ ტექსტი ან სურათი და აი თავად ხედავთ, რომ აქ ჩვეულებრივად ჩანს ქართული ფონტი. შეგიძლიათ დააყენოთ მასზე ქართული კლავიატურა და ბეჭდოთ ქართულად. დღესთვის სულ ეს იყო, ჩვენის სტომა იყო LG smartphone-ი Optimus P700. მართლაც საკმაოდ კარგი ტელეფონი არის, რა თქმა უნდა მას არ აქვს ისეთი მაგარი მონაცემები, როგორც არის მაგალითად HD ეკრანი, ორბიტიანი პროცესორი და ასე შემდეგ, მაგრამ არის ისეთი ფუნქციათა ხრჭული, როგორც არის NFS-ი და ასე შემდეგ. თუ დაგაინტერესებს უფრო მეტი, ეწვიეთ ჩვენ საიტს zoomer.gr და გაიგოთ უფრო მეტი. გაგზავნებით.